ვაპირებთ თუ არა არჩევნებზე წასვლას და გვაქვს თუ არა ნდობა ქვეყანაში არსებული პროცესების მიმართ. ზესტაფონის ადგილობრივი მოსახლეობა ჩვენს კითხვებს პასუხობს. ნდობა ვისთან უნდა გამოვაცხად? დღემდე ნდობის გარეშე ვართ შეწუხებული ხალხი და ეხლა რა ვიცი, აბა, ჯერ კიდევ დრო არის და თუ ვინმეს გავითვალისწინე, ეს ჩემი გადასაწყვეტია. მერე წასვლას ვაპირებთ ხო, მაგრამ რა ვიცი, არჩევანჯი რა გადაგვიწყვეტია. ესე მაინდამაინც დიდი ნდობა შეიძლება არ ქონდეს, მაინდამაინც, მაგრამ ესე ვალდებულება არის, რომ მივიდეთ არჩევნებზე. არჩევნები არ გავყავლოდება. ხო, ესე არჩევნებზე მივალ. მე ვისაც მინდა იმას ვისცემ ხმას. არჩევნებზე აუცილებლად, აუცილებლად წავა. არა მგონი, არა მგონი. ნამდვილად არა მგონია რომ გაყავდეს. რასაკვირველია, პასუხები ერთმანეთისგან განსხვავდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ხმის მიცემას ყველა აპირებს, მათი მოლოდინი გაყალბდება თუ არა არჩევნების სხვადასხვა. არ არის გამორიცხული, რომ გააყალბონ ისევ. ჯერ არ გაყალბებულა და ახლა გაყალბება. ჯერ არ გაყალბებულა მეთქი არჩევნები და ახლა გაყალბება. მაგე ყოველთვის იყო გაყალბება, ბაბუა და ყოველთვის იქნება. შუ ყოველ არჩევნებზე და მე ჩემი მოქალაქეურ მოვალეობა უნდა მოვიხადო, რა თქმა უნდა, წავა. მეტი საშუალება ხალხს არ აქვს, ხალხს ჩვენზე აღარაფერი აღარ არის დამოკიდებული. ესენი არ დამანახა, ოღონ, ოღონდა, რას არ წავალ კი არას, დიდი სიხარული წავა. როგორ ფიქრობთ, არჩევნებ ხომ არ გაყალბდება? ეცდებიან, რა თქმა უნდა, ყველაფერს ეცდებიან. მაგრამ საშუალება არ უნდა მიცენ. ამ ათხელში იმედი არაფერს არ არის. არც პენსიას გვიმატებს, არც სამუშაოებია, არც სოფელს ხედავენ, არც ქალაქს ხედავენ. ამის პატრონს მაგ რამე ნდობა? კი ბატონო, მაგრამ ამის პატრონს რამე ნდობა მაგ? თქვენ როგორ ათქვით? თქვენი აზრი მაინტერესებს. ჩემი აზრი ესა, გზაკვალი უნავია რომ ეს სულას გზაზე და ჩემზე სამშულობა. კამერის მიღმა ადგილობრივების შეფასებით ბევრი რამაა დამოკიდებული საზოგადოების ახლანდელ მდგომარეობაზე. ზესტაფონში, ისევე როგორც მთელს ქვეყანაში, რთული ეკონომიკური ფონი და დაბალი შემოსავლებია. ბევრისთვის საარსებო წყაროდ ყოველთვიური პენსია რჩება, რომელიც, როგორც ამბობენ, მედიკამენტების და საარსებო მინიმუმის საყიდლად საკმარისი არ არის. ახალგაზრდებს კი შესაძლებლობა არ აქვთ გამოავლინონ საკუთარი უნარები და ღირსეულად დასაქმდნენ. კიდევ ერთ დიდ პრობლემას ქმნის გადაადგილება ქალაქში, ამ შემთხვევაში ტრანსპორტით, რომლის ღირებულება 70 თეთრია.